მოგესალმებით მეგობრებო. გადავიდეთ 23 თავზე ჩვენი წიგნიდან Grammaire en dialogue niveau intermédiaire. და დღევანდელი თავი შეეხება შემდეგ საკითხებს. Indicatif ou subjonctif. ეს რაც ნიშნავს, ესე იგი, მითითებადი ფორმა თუ კავშირებითი ფორმა. როგორც ყოველთვის დავიწყოთ დიალოგის კითხვით. Je te dis que, მე გეუბნები რომ Bastiani ambops. Maman, tu sais que Thibaut et Félix vont partir en Espagne? Deda, იცი რომ Thibaut და Félixi მიდიან ესპანეთში? Ils voudraient que j'aille avec eux. მათ სურთ რომ მე მათთან ერთად წავიდე. Sophie ambops. Ah bon? Et ils y vont comment? Da isini ik როგორ მიდიან? Bastien. Un autostop. Bastiani pasxops autostopit. Sophie. Alors mon chéri, la question. Amachin ჩემო ძვირფასო, საუბარიც არ არის. J'estime que tu es trop jeune et que c'est trop dangereux. მე მგონია რომ შენ ამისათვის ხარ ძალიან ახალგაზრდა და ეს არის ძალიან საშიში. Bastien, mais maman, je t'assure que ce n'est pas dangereux. არა დედიკო, გარწმუნებ რომ ეს არ არის საშიში. Sophie, mais non, tu es trop jeune. არა, შენ ძალიან ახალგაზრდა ხარ. Bastien, non, je ne trouve pas que je sois trop jeune. არა, მგონია რომ ძალიან ახალგაზრდა ვარ. J'ai 17 ans. მე 17 წლის ვარ. Sophie, Bastien, tu vas avoir 17 ans dans 4 mois. Bastien, შენ იქნები 17 წლის 4 თვეში. Je te dis que tu es trop jeune pour partir tout seul. Comme ça, tout seul. მე შენ გეუბნები რომ შენ ხარ ძალიან ახალგაზრდა, რომ ესე წახვიდე სრულიად მარტო. Bastien, maman, je ne suis pas tout seul. Nous sommes 3. არა დედა, არ ვარ სრულიად მარტო, ჩვენ ვართ 3. Sophie, non Bastien, je sais que tu sais être persuasif, mais là, c'est non. არა Bastien, მე ვიცი რომ შენ შეგიძლია დაარწმუნო ადამიანები, მაგრამ აქ ეს არის არა. En revanche, quand tu auras 18 ans, tu seras majeur. მაგრამ როდესაც 18 წლის იქნები, უკვე იქნები სრულწლოვანი. Je te promets que tu pourras partir librement, sans demander la permission à ta maman. და პირობას გაძლევ რომ ამ დროს შეგეძლება წახვიდე თავისუფლად, იმის გარეშე რომ ვკითხო დედას ნებართვა. ესე იგი, გადავიდეთ შემდეგ დიალოგზე. Ce n'est pas sûr que je puisse. არ არის, ეს არ არის ჭეშმარიტი, ანუ უეჭველი, არ არის რომ მე შევძლებ. Bastiani ambops. Allô Félix? Allô Félix, c'est Bastien. Bastiani gelaparakeba. Écoute, ce n'est pas sûr que je puisse venir avec vous. Mismine es არ არის უეჭველი რომ მე შევძლებ თქვენთან ერთად წამოსვლას. Ma mère trouve que l'autostop c'est trop dangereux. დედა ჩემი თვლის რომ ავტოსტოპი არის ძალიან საშიში. N'importe quoi. რაღაცა სიძახის, ანუ არ ეთანხმება დედამის სისულელე სიძახის. On dirait que je vais partir au bout du monde, au milieu de la jungle. თითქოს მივდიოდე ქვეყნის დასალიერში, ჯუნგლებში. Tout ça pour aller en Andalousie? და ეს ყველაფერი იმისათვის რომ ანდალუზიაში წავიდე. Félix, ne t'en fais pas, mes parents aussi commencent à m'embêter. Ari dardo, ჩემი მშობლებმაც დაიწყეს რომ ჩემთვის ასე ვთქვათ თავის მობეზრება. Ils préfèrent qu'on prenne le train. ისინი ამჯობინებენ რომ ჩვენ წავიდეთ მატარებლით. C'est vrai que c'est moins rigolo que le stop
et ça coûte plus cher. მართალია რომ ეს ნაკლებად სამხიარულოა და ამასთანავე უფრო ძვირი ღირს მატარებელი. C'est sûr qu'elle va encore trouver quelque chose qui n'ira pas. Alors, მოიცადეთ ერთი ხაზი გამომრჩა. ესე იგი, Bastien. J'espère que ma mère acceptera si je lui parle de train. იმედი მაქვს, რომ დედაჩემი დათანხმდება თუ მატარებელზე დაველაპარაკები. C'est sûr qu'elle va encore trouver quelque chose qui n'ira pas. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ის იპოვის რაიმე მიზეზს, რომ უარი თქვას. J'ai l'impression qu'elle ne veut pas que je parte, c'est tout. უბრალოდ მგონია, რომ მას არ უნდა, რომ მე წავიდე, სულ ეს არის. Félix. Il paraît que les parents de Thibaut sont encore pires. Félix amბობს, მგონი რომ ტიბოს მშობლები კიდევ უარესები არიან. Bastien. Heureusement qu'ils ne savent pas qu'Amélie et Chloé seront là-bas. საბედნიეროდ მათ არ იციან, რომ ამელი და კლოეც მოდიან. Sinon, je suis sûre que ça ferait un drame. თვითონ წარმომიდგენია, როგორი დრამატული გახდებოდა ეს ყველაფერი. Félix. Félixი ამბობს, les parents. მშობლები. ესე იგი, გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე. Indicatif. ესე იგი, ნახოთ ინდიკატივი. Comme son nom, როგორც მისი სახელი l'indique, ანუ აღნიშნა, il exprime une réalité, une objectivité, une certitude, etc., etc. ის გამოხატავს რეალობას, ობიექტურობას, დარწმუნებულობას და ასე შემდეგ. Pour cette raison, on le trouve après le verbe tel que ამის გამო ჩვენ მას ვპოულობთ ისეთი ზმნების შემდეგ, როგორებიც არის je sais que მე ვიცი რომ, je dis que მე ვამბობ რომ, tout va bien, ყველაფერი კარგადაა. Je vois que მე ვხედავ რომ, c'est vous qui prenez toutes les décisions. ეს თქვენ ხართ, ვინც იღებს ყველა გადაწყვეტილებას. შემდეგ. Je promets, je garantis, je t'assure que მე პირობას ვდებ, ანუ პირდები, გარანტიას ვიძლევი, მე გვარწმუნებ რომ, nous reviendrons, ჩვენ დავბრუნდებით. Une exception spectaculaire. ლუჩ ჯარშოში ვკითხულობ. განსაკუთრებული გამონაკლისი. Le verbe espérer, zmna imedis kona, n'est pas en général suivi du subjonctif. Ano zmnas imedis kona, arasodes ișuiatad mosteus subjonctifi. J'espère qu'il viendra. Imedimaxio mistabrundeba. Nous espérons qu'il a réussi son examen. Imedimaxio man წარმატებით ჩააბარა გამოცდა. კარგით, განვაგრძოთ კითხვა. Il est évident que Benoît est amoureux de Louise. ეს არის ცხადი, რომ Benoît შეყვარებულია Louise-ზე. Il est probable que nous partirons en Égypte. სავარაუდოდ ჩვენ წავალთ ეგვიპტეში. ანუ მაღალი შანსია იმის, რომ ეგვიპტეში წავიდეთ. Il paraît que on dit que chance რომ ამბობენ რომ Paul et Virginie vont se marier. Paul და Virginia დაქორწინდებიან. On dirait que mes voisins sont absents. ისეთ chance თითქოს მეზობლები არ არიან. J'imagine que vous ferez le nécessaire. წარმოვიდგენ რომ, ანუ წარმომიდგენია რომ თქვენ ყველაფერს იზამთ, რაც საჭიროა. J'estime que la décision était bonne. ვარაუდს გამოვთქვამ რომ გადაწყვეტილება იყო სწორი. Heureusement que mes voisins étaient là. საბედნიეროდ ჩემი მეზობლები იყვნენ იქ. შემდეგი ნაწილი. Indicatif ou
subjonctif, ანუ რომელი ამ ორი ფორმიდან, indicatif თუ subjonctif. Certaines expressions sont suivies de l'indicatif à la forme affirmative et du subjonctif à la forme négative. ზოგიერთი გამოთქმა ანუ ზოგიერთ გამოთქმას თან მოსდევს indicatif მტკიცებით ფორმაში და ზოგიერთს მოსდევს subjonctivi უარყოფით ფორმაში. ეს კი ვნახოთ მაგალითები. Je pense, მე ვგონია, je crois, ანუ მე ვფიქრობ, მე მგონია, j'ai l'impression, ასე მგონია, je trouve, მოკლედ ეს ყველაფერი ნიშნავს იგივეს. Je pense, je crois, j'ai l'impression, je trouve, je considère, je suis sûr, certain, convaincu, c'est sûr, certain. მოკლედ ეს ყველაფერი ნიშნავს, რომ ან მე ვფიქრობ, ან დარწმუნებული ვარ. Je suis sûr, certain et convaincu არის დარწმუნებული ვარ და თავზე რაც უწერია, ასე მგონია. Რომ que c'est une bonne idée. რომ ეს არის კარგი იდეა. Qu'il y aura un problème. რომ იქნება პრობლემა. და subjonctifi. Je ne pense pas. არ მგონი, არ ვფიქრობ. Je ne crois pas. არ მგონია. Je n'ai pas l'impression, არ მიმაჩნია რომ. Je ne trouve pas. ესეც არ ვფიქრობ რომ. Je ne considère pas. არ მივიჩნევ. Je ne suis pas sûre, certaine, convaincue. Mais alors დარწმუნებული. Ce n'est pas sûr, certain, et ça არის დაწუსტებული, que ce soit une bonne idée. რომ ეს არის კარგი იდეა. Qu'il y ait un problème. რომ იქნება პრობლემა. ესე იგი, გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე. სადაც გვაქვს სავარჯიშოებია მოცემული. სადაც ვნახავთ indicativi არის საჭირო თუ subjonctif, რომელი ფორმაა მათგან. პირველ სავარჯიშოში, ესე იგი, grammaticuli სავარჯიშოა, როგორც ყოველთვის, mettez le premier verbe à la forme négative et faites les modifications nécessaires. ანუ შეცვალეთ პირველი ზმნა უარყოფით ფორმაში და ასევე გააკეთეთ ყველა საჭირო ცვლილება. ნახოთ აქ რაიმე სიტყვა თუ არის უცნობი. Qu'il viendra, ანუ ის მოვა. Elle est pas sûre que c'est possible. ის არ არის დარწმუნებული რომ ეს არის შესაძლებელი. Faire beaucoup d'efforts, ანუ ბევრი როდესაც ბევრს ცდილობს ადამიანი. Nous pensons qu'ils s'entendront bien. ჩვენ ვფიქრობთ რომ ისინი ერთმანეთს კარგად გაუგებენ. Entrant direct ნიშნავს პირდაპირი მატარებელი და avoir lieu არის ანუ ადგილი ჰქონდა გაიმართა, ვთქვათ შეხვედრა. მეორე სავარჯიშო, ესე იგი მეორე სავარჯიშოში უნდა ავარჩიოთ ერთ-ერთი სწორი პასუხი მოცემული სიტყვებიდან, რომლებიც არის მოთავსებული ლურჯ ჩარჩოში. აქაც ვნახოთ რომელი სიტყვა შეიძლება რომ არ იცოდეთ. Beaucoup de monde dans les musées, ანუ ბევრი ადამიანი მუზეუმებში. Une bonne idée, კარგი იდეა. Certains pensent que ზოგიერთები ფიქრობენ რომ. Diriger ნიშნავს მართვას. Il est évident. ეს არის ცხადი მეხუთე ხაზზე. Faire du sport ensemble, ერთად დაკავდნენ სპორტით. და la fête demain, ანუ ხვალის დღესასწაული. და უკვე გადავიდეთ მესამე სავარჯიშოში. სავარჯიშოზე. Mettez les verbes au temps et au mode approprié. მოცემული სიტყვები, რომლებიც არის ფრჩხილებში, უნდა სწორ ფორმაში ვაუღლოთ ზმნები, ანუ
რა სიტყვა შეიძლება რომ არ ვიცოდეთ. მაგალითად, Festival de Cannes არის კანის ფესტივალი. L'année prochaine მომავალ წელს. C'est promesse მისი დანაპირები. მეათეში ne pas augmenter, ანუ არ გაიზრდება. და მეოთხე სავარჯიშო, ესე იგი, აქ თქვენ თვითონ უნდა უპასუხოთ კითხვებს თქვენი პირადი გამოცდილების და სურვილის მიხედვით. ესე იგი, est-ce que vous pensez qu'il est important que vous appreniez le japonais? მიგაჩნიათ თუ არა რომ მნიშვნელოვანია იაპონურის შესწავლა. მეორე, est-ce que vous êtes sûr qu'il fera beau demain? დარწმუნებული ხართ რომ ხვალ კარგი ამინდი იქნება? მესამე, est-ce que vous trouvez que le dernier film que vous avez vu était intéressant? თვლით რომ ბოლო ფილმი რომელიც ნახეთ იყო საინტერესო. მეოთხე, est-ce que vous avez l'impression que vos amis sont heureux? გაქვთ თუ არა იმის განცდა რომ თქვენი მეგობრები არიან ბედნიერები? და ბოლოს, est-ce que vous considérez que la situation internationale s'est améliorée? მიგაჩნიათ თუ არა რომ სოფლიოში სიტუაცია გაუმჯობესდა? ძალიან საინტერესო კითხვებია ჩემი აზრით და შეგიძლიათ ივარჯიშოთ subjonctif-ზე და indikatif-ზე ამ კითხვებზე პასუხის დახმარებით. გისურვებთ წარმატებებს და შევხვდებით შემდეგ გაკვეთილზე.